გაერო-ს ბავშვთა ფონდმა დღეს გამოაქვეყნა ანგარიში, სადაც ნათქვამი არის, რომ მსოფლიოს 6 ქვეყანაში 77 მილიონი სტუდენტისთვის სკოლები ჯერ ისევ დახურულია. ამ ქვეყნებს შორის არის ბანგლადეში, ფილიპინები და პანამა და როგორც ანგარიში არის ასევე ნათქვამი, მსოფლიოს 11 ქვეყანაში 121 მილიონი სტუდენტისთვის სკოლები ჯერ ისევ დახურულია და მათ მოუწიათ სასწავლო პროცესის 3/4-ის გაცდენა და როგორც გაერო-ს ბავშვთა ფონდის აღმასრულებელი დირექტორი ჰენრიეტა ფორი აცხადებს, იმ ქვეყნებში, სადაც გაიხსნა უკვე სკოლები, მოსწავლეებს მესამე წლის დაწყება ისე უწევთ რომ სკოლებში ჯერ კიდევ არ შეუდგამთ ფეხი და როგორც ჰენრიეტა ფორი აცხადებს, ამ დანაკარგის ანაზღაურება მოსწავლეებისთვის იქნება ძალიან რთული. ასევე ანგარიში ნათქვამი არის ისიც, რომ ამ პერიოდში სკოლების დახურვისას ძალიან გახშირდა ნაადრევი ქორწინება, ნაადრევი ორსულობა და ასევე მოსწავლეებში დეპრესია, შფოთიანობა და ასევე სოციალური იზოლაცია და როგორც ჰენრიეტა ფორი აცხადებს, სკოლები არ არის ინფექციის მთავარი გამავრცელებელი წყარო და სწორედ ამიტომ ის მოუწოდებს ყველა სახელმწიფოს, რომ გახსნან სკოლები, რა თქმა უნდა, რეკომენდაციების დაცვით და ანგარიში ჩამოწერილი იყო ის რეკომენდაციები, რომლებიც უნდა გაითვალისწინონ სკოლებმა. ერთ-ერთი იყო, რა თქმა უნდა, პირბადის ტარება, ასევე სადეზინფექციო ხსნარის გამოყენება და ასევე მასწავლებლების გათვალისწინება ვაქცინაციისას, როგორც პრიორიტეტი ჯანაცვის მუშაკებისა და რისკჯგუფის ქვეშ მყოფი ადამიანების შემდეგ. ჩვენ არ მივცევთ უფლებას სამყაროს, რომ ეს კრიზისი დააიგნორიროს, რადგან ეს არის ერთ-ერთი მთავარი, აცხადებს ჰენრიეტა ფორი და მათი გზავნილი არის ძალიან მკაფიო, გაიხსნას სკოლები, რაც შეიძლება მალე.